ცხრა დღის ვიყავი, როდესაც მიმიყვანეს და მთელი 18 წელი მანდ გავატარე. 18 წელს მოვიდა სოცმუშაკი და მითხრა ესეთი რაღაცა, რომ სრულწლოვანი ხარ და უკვე შენ თავს უნდა მიხედო და უნდა გახვიდე ბავშვთა სახლიდან და აი მე ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ აი სოცმუშაკი ფაქტიურად იცავს იქ ყველა ბავშვის ინტერესს. Თუ ეს ნამდვილად იცავს, მაშინ აი იქიდან გამოსული ბავშვები რასაკეთებენ, სად მიყავთ, სად უშვებენ. იცით როგორი სიტუაცია, აი როგორც ოჯახი, ოჯახური გარემოა და არა ის რომ ძალადო. ძალიან ბევრ ბავშვს უნდა და საკუთარ მშობლებთან ცხოვრება. Და მშობლებს თავისი შვილები არ უნდა და აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვიტყვი. ერთ-ერთი მშობელი ჩვენს თვალწინ, ბავშვების თვალწინ თავის შვილს ისე ურტყავ და ალურჯებდა. საკუთარი დედა. Და ეს მეუფე ესე ვთქვათ, არ უნდათ და ბავშვებს უნდათ მშობლებთან და იგონებდნენ ესეთ რაღაცას, რომ ესე ვთქვათ, აბაზანაში შევყავდით, გვაშიშვლებდნენ, გვირტყავდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დარღვევები არისო, ძალადობა არისო და რაღაცა ის ნასამართლებია, მე არასოდეს ვსმენია ეს, რომ ნასამართლები მეუფე სპირიდონი ესეთ გარყვნილობაზე. იცით რა არის ელემენტარული, ეხლა რამდენი ბავშვიც უნდა აიღოთ, უამრავი ბავშვი უარყოფს ამ იმას, არასოდეს არ ყოფილა. მეუფე სპირიდონს თვეში ერთხელ ვნახულობდით და ისიც ლიტურგიაზე ვნახულობდით ხოლმე და ლიტურგიაზე შევდიოდი, დაძალებით კი არა. ჩემი საკუთარი სურვილით, რომ მეუფე სპირიდონი მენახა. აი ისე იშვიათად ჩამოდიოდა ჩვენ და როგორი ძალადებდა. ფაქტიურად აი შეურაცხყოფას გვაყენებს ეს უამრავი ტელევიზია, უამრავი. იმიტომ რომ ჩვენი გავიზარდეთ და დღეს მეუფე სპირიდონს ქვია мама, ჩემი საკუთარი мама და იქ აღზრდელებს ქვიათ დედა. აქ ყველა ბავშვს აქვს უზრუნველი ცხოვრება. მე რომ ჩემზე ეძალადათ ელემენტარული, აი ელემენტარ საუბარსაც ვერ შევძლებდი და მივხვდით აი სრული 18 წელი რომ ჩემზე ეძალადა რომელიმეს ანუ ნებისმიერ ბავშვზე საუბარსაც ვერ შეძლებდნენ. აი ფსიქოლოგიურად ისე ირევა ბავშვის გონება ამ დროს. 2017 წელს იყო ნინო ლომჯარია, ქალბატონ ნინო ლომჯარია შემოსული თავისი, ესე ვთქვათ, შემომწმებელები ყავდა მოყვანილი. Და იცით როგორი ის იყო, ბავშთა სახლს მიმართავს პირდაპირ ესეთი სიტყვებით, რომ თუ 2020 წლამდე ბავშთა სახლს არ დახურავთ, ჩვენ მიმართავთ ესეთ, ანუ ჩვენს ზომებს. Და რატომ უნდა დაიხო, თუ მართლა ანაღლებს ნინო ლომჯარიას, იქ ყოფი ბავშვების ბედი და ჩემი ბედი, რატო გამომაგდო 18 წლის? რატო არაფერი, ესე ვთქვათ, სოციალურსაც კი არ მაძლევენ დღეს, იმიტომ რომ მონასტერში ცხოვრობ.